BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos. ბექაბაციკაძე გასული კვირის მნიშვნელოვან ამბებს გაგვიზიერებს. ავტოსამყაროდან რა იყო გამორჩეული მოვლენა ავტოინდუსტრიაში? ბექამ მოუყარა თავი და ახლა ის შემოგვერთდება პირდაპირ ეთერში. ბექა, გისმით. რთული და გამოწვევებით სავსე წლები მგაიარა და Hyundai ჩვეულებრივი სტარტაპიდან მსოფლიოს ერთ-ერთ წამყვან ავტომწარმოებლად გადაიქცა. კომპანიის დაარსებიდან 57 წლის შემდეგ Hyundai მის ისტორიაში მეასე მილიონე ავტომობილი გამოუშვა. უფრო მეტად საინტერესო კი ის ფაქტია, რომ 50 მილიონიდან 100 მილიონამდე მიღწევას ავტომწარმოებლისთვის მხოლოდ 10 წელი დაჭირდა. Hyundai-ის ავებილი ავტომობილი მფლობელს სადღესასწაულო ღონისძიების ფარგლებში სამხრეთ კორეის ულსანის ქარხანაში გადაეცა. ეს ობიექტი განსაკუთრებით დიდ დატვირთვას ატარებს თავად ავტომწარმოებლისთვის და კორეის ავტომობილ ინდუსტრიის განვითარების სამშობლო დაგეგმება. სწორედ ამ ქარხანაში 1975 წელს შეიქმნა Hyundai-ისთვის პირველი მხოლოდ მის მიერ წარმოებული სერიული ავტომობილი პონი. 1985 წლამდე Hyundai მისი პირველი თაობის სონატა გამოუშვა და Hyundai Motor America დაარსა. ხოლო Hyundai Excel-ის მომდენო წელს ამერიკის შეერთებულ შტატების ბაზარზე გაეშვა და მალევე ერთ-ერთ ყველაზე გაყიდვად ავტომობილად იქცა. 1992 წლისთვის Hyundai-ის უკვე 5 მილიონზე მეტი ავტომობილი ჰქონდა წარმოებული. 6 წლის შემდეგ Hyundai Kia Motors-ი შეისყიდა და მასთან ერთად განაგრძო ავტომობილების საერთაშორისო ბაზარზე გაფართოება. წარმოების ამ ნიშნულის მიღწევა ჩვენი კომპანიისთვის უმნიშვნელოვანესი ეტაპია. ეს კი შესაძლებელი სწორედ ჩვენი მომხმარებლების წყალობით გახდა, რომლებიც პირველივე დღეებიდან ირჩევენ და მხარს უჭერენ Hyundai Motors განაცხადა კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა და მომავალი განვითარების პირობა დადო. Toyota America-ში შეერთებული შტატების ბაზარზე 2024 წლის მესამე კვარტლის შედეგები გამოაქვეყნა. ახალი ანგარიშთან ირკვევა, რომ ავტომწარმოებლის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი მოდელი Toyota Camry მომხმარებლებში კვლავ შესამჩნევი პოპულარობით სარგებლობს. მიმდინარე წლის მესამე კვარტლის მონაცემებით, America-ში შეერთებულ შტატებში Camry-ის გაყიდვები გასულ კვარტალთან შედარებით 1.7%-ითაა გაზრდილი და 22.994 ერთეულს აღწევს. წლიურ ჩრილში ზრდა გაცილებით მაღალია ანგარიშთან თანახმად. ხოლო America-ში შეერთებულ შტატებში პირველ 9 თვეში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით Camry-ის გაყიდვები 4.4%-ით გაიზარდა და 227.576 ერთეული შეადგინა. თუ ამ აჩვენებლებს დღიურ ჭრილში გადავიყვანთ, გამოდის, რომ 1 იანვრიდან 30 სექტემბრამდე პერიოდში იაპონურმა მწარმოებელმა America-ში შეერთებულ შტატებში საშუალოდ 833.6% ერთეული Camry გაყიდა დღეში. ეს რიცხვი კი უფრო ბევრად უფრო გაიზარდა თუ გასაყიდ დღეებში მხოლოდ სამუშაო დღეებს ჩავთვლით. 2024 წელი კარგად მიმდინარეობს Toyota Corolla-სთვისაც. სექტემბრის ჩათვლით ავტომობილის მიწოდება 6.9%-ით გაიზარდა და 177.092 ერთეული შეადგინა. გამოდის, რომ იმავე პერიოდში კომპანია დღეში საშუალოდ 648.6 Corollas ყიდდა. თუმცა Camry-სგან განსხვავებით Corolla ხელმისაწვდომია hatchback-ის სახითაც და ამასთან ერთად აქვს სპორტული GR ვერსიაც. მიუხედავად ამისა, ავტომწარმოებლის ძლიერ მხარეთ კვლავ მაინც SUV-ები რჩება. მიმდინარე წლის პირველ 9 თვეში RAV4-ის 350.331 ერთეული გაიყიდა, გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდა 15.7%-ია. დღიური გამოანგარიშებით ყოველდღურად საშუალოდ 1.83 ერთეული RAV4 იყიდებოდა. ელექტრომობილების ამერიკულმა მწარმოებელმა Tesla-მ ერთი წლის განმავლობაში უკვე მეხუთეთ Cybertruck-ის უკან გაწევის გადაწყვეტილება მიიღო. Musk-ის მიერ დაარსებული კომპანიის ბოლო განცხადება 27.185 ერთეულ მანქანაში ეხება. გავრცელებული ინფორმაციით, მოდელები ავტომობილების უსაფრთხოების ფედერალურ სტანდარტებს ვერ აკმაყოფილებენ. სამთავრობო უწყების განცხადებით, მაშინ როდესაც ავტომობილი ითიშება, შემდეგ კი თავიდან იღებს ბრძანებას ჩართვის შესახებ, უკანა ხედვის კამერაზე გამოსახულება გარკვეული პერიოდის განმავლობაში შეიძლება არ გამოჩნდეს. მაგრამ დასაშვები ლიმიტი მხოლოდ 2 წამითაა განსაზღვრული. კანონის თანახმად, მძღოლები უკანა სვლით გადაადგილებისას გამოსახულებას უნდა ხედავდნენ. სხვა შემთხვევაში ამან შესაძლოა საფრთხე შეუქმნას მძღოლსა და გარშემოყოფებს. უსაფრთხო საგზაო მოძრაობის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით, Cybertruck-ის უკანა ხედვის კამერები შესაძლოა 8 წამის განმავლობაში არ ჩაერთოს, რაც დაშვებულ ლიმიტზე 6 წამით მეტია. თუმცა ადმინისტრაციაც მიუთითებს, რომ 6 წამიანი სხვაობა დიდი პრობლემა არაა, რადგან მანქანის უკან გაყვანის დროს მძღოლ შეუძლია გვერდითი ხედვის არკეების გამოიყენოს. ისიც უნდა ითქვას, რომ Tesla-სთვის ეს პრობლემა მარტივად აღმოსავლელი აღმოჩნდა და ელექტრომობილის მწარმოებელმა უფასო პროგრამული უზრუნველყოფის განახლებაც მალევე წარადგინა.
სოფლიოს წამყვანმა ავტომწარმოებლებმა ამერიკის შეერთებულ შტატებში 2024 წლის მესამე კვარტლის შედეგები გამოაქვეყნეს. ის ათავეში ტრადიციულად რამდენიმე ყველაზე პოპულარული მოდელი მიხილეთ: Ford F-150, Toyota Camry, Chevrolet Silverado და სხვა. ყველაზე გაყიდვად მოდელებთან ერთად ანგარიში ავტომწარმოებლებმა იმ მოდელების სიაც გამოაქვეყნეს, რომლებიც წელს პრაქტიკულად არ იყიდება. ამ ცხრილში ისეთი ძვირადღირებული ავტომობილების მოდელებიც კი მოხვდა, როგორებიც Lexus, BMW, Audi და სხვები არიან. ის პირველ ადგილზე Hyundai Nexo-ა, წარმოდგენილი 2024 წლის მონაცემებით. სამხრეთ კორეულმა კომპანიამ Nexo-ს მხოლოდ 99 ერთეული გაყიდა, ის მეორე პოზიციაზე კი Toyota Mirai-ა, 346 ერთეული, შემდგომ კი Fiat 500 მოდის 2024 წელს გაყიდული 499 ავტომობილით. სხვა შემთხვევაში ყველა მოდელის გაყიდების მაჩვენებელი აღემატება 1000-ის ნიშნულს, თუმცა შედეგიანი წელი ნამდვილად არ ჰქონიათ, მაგრამ გამორჩეულია Lexus-ი, რომელმაც შარშანდელთა შედარებით გაყიდების მაჩვენებელი მნიშვნელოვნად გაზარდა, მაგრამ ეს შედეგები LS-ის და RS-ის მოდელებზე არ ასახულა. ავტომწარმოებელმა 2024 წელს ამ მოდელების 1294 და 1370 ერთეული გაყიდა. რაც შეეხება BMW-ს, გერმანული ავტომწარმოებლის ყველაზე ცუდი შედეგები წელს Z4-ის და XM-ის მოდელებმა დააფიქსირეს. 2024 წლის პირველ 9 თვეში Z4-ის მოდელი 1471 გაიყიდა, XM-ის კი 1385. BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos.